ეს კორპუსი, რომელიც მშვიდობის ქუჩაზე მდებარეობს, დევნილების საცხოვრებელია. ისინი ამბობენ, რომ ამ კეთილმოწყობილი შენობის უკან ბევრი პრობლემა დგას. მოუწესრიგებელი საკანალიზაციო სისტემა, მაწანწალა ძაღლების თავშესაფრად ქცეული, ესო და დაუკანონებელი საცხოვრებელი კორპუსი. იძულებით გადაადგილებული პირები ადგილობრივ მთავრობას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. მათი თქმით, ფოთის მუნიციპალიტეტს ისინი მხოლოდ არჩევნების დროს ახსენდება. სხვა დროს კი მათი საკითხით არავინ ინტერესდება. დევნილები აცხადებენ, რომ ამ კორპუსში მცირეწლოვანი ბავშვები ცხოვრობენ. მათ სურთ, რომ თავისუფალი დრო ეზოში გაატარონ, თუმცა აქ არც ატრაქციონი და არც სხვა განსართობის საშუალებაა. იძულებით გადაადგილებული პირები ადგილობრივ მთავრობისგან ყურადღებას ითხოვენ. არჩევნები რო იყო, თენგოშონია იყო მობზანებული, არაფერი არ გააკეთა. ისე დარჩა სიტყვა პირობა, რომ მომთა ის. ვეხვეწები ანთავრობას, ვეხვეწები ყველას. არჩევნების დროს მარტო არ ახსოვდებს ხალხი. უნდა ხალხი რა დაპირდე, მის გააკეთეთ. ახლა აშენებულ იმას უბრახუნებენ, იმას ბურთს და ინგრევა ეს შენობა, იმას ხდება და არც პატარა ბავშვებისთვის მათაყვაში თუ აშენდა ატრაქციონები და სასრიალო და საკატაო ბავშვებისთვის ჩვენმა ბავშვებმა რა დააშავეს. დამტკიცებასთან კიდე დაკავშირებით დაგიმტკიცებთო, მაგრამ რა ვიცი, არანაირი ის არ არის, არანაირ ყურადღებას არ გვაქცევს თავრობა. რას არ დაგკვირდნენ, სტადიონს დაგკვირდნენ ყველაფერს, მაგრამ რა ვიცი, არანაირი ის არ არის. მინ სტადიონის მოწყობა მიმდინარე წლის ბიუჯეტში არ არის გათვალისწინებული, აცხადებს მერის მოადგილე ნიკა გრიგოლია. ადგილობრივი მთავრობა ამ კუთხით მუშაობას მომავალ წელს გეგმავს. რაც შეეხება საკანალიზაციო სისტემის მოგვარებას, მერიაში ირწმუნებიან, რომ საკითხით შესაბამისი სამსახური დროულად დაინტერესდება. კურსორი ნიკა გრიგოლიას დევნილების საცხოვრებელი ფართის დაკმაყოფილების საკითხზეც ესაუბრა, თუმცა როგორც გაირკვა, ეს ადგილობრივი მუნიციპალიტეტის კომპეტენცია არ არის. ჩვენ წარმომადგენლები მილიონ ადგილზე და შეისწავლიან კონკრეტულ პრობლემას, რაც შეეხება კანალიზაციის ზოგადად პრობლემას. ახლო მომავალში დაახლოებით შემოდგომაზე დაიწყება კანალიზაციის მასშტაბური პროექტის განხორციელება, რაც ქალაქს მისცემს საშუალებას, რომ ერთხელ და სამუდამოდ ანალოგიური პრობლემები აღმოფხვრილი იქნება. მშვიდობის 12 ნომერში 50-მდე ოჯახი ცხოვრობს. საცხოვრებელი კორპუსი ყოფილი სასტუმრო აიეტის შენობის გვერდით მდებარეობს.